გავსწორდით, გავსწორდით. გავიმართეთ. გავიმართეთ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან. სტუმრებთან. სტუმრებთან ერთად ძალიან ბევრი სტუმრები ყავს, მაგრამ მოდი ჩვენი ორთოპედი სტუმარი გავაცნოთ, მაყურებლებს, ბატონი პავლე კასრაძე, რომელიც ერთხელ გვყავდა სტუმრობდა მაშინაც მხოლოდ ერთხელ გავითვალისწინეთ ჩვენების სწორაჯდომის და მაშინაც ესე ერთი განაცემა მიჯექით გავაცნობთ. ის არის, რომ როდესაც სწორად ვზივარ, ხვდები, რომ ეს არის ჩემთვის დისკომფორტი და გრძნობ ტკივილს ზურგის არეში. ეს ალბათ სწორედ იმის შედეგია, რომ სწორედ აი ამ პერიოდში, როდესაც სკოლაში დავდიოდი, სამეცადინო ბევრი მქონდა, არ ვაქცევდი ყურადღებას იმ მნიშვნელოვან წესებს, რომელიც ყველა მშობელმა უნდა გაითვალისწინოს, როდესაც ბავშვი უკვე მიუჯდება ხოლმე საწერმაგიდას. აჩო, ჩვენ სტუმრობის მაგალითზე შეიძლება თქვათ, რა შეცდომებს უშვებთ აქ? ბატონო პავლე, აბა შევაფასოთ, ბავშვები ხედან მუშაობენ. აი, რა ჩანს ახლა აქიდან პირდაპირ აი გოგონა, რომელიც ზის ფეხები HR-ში აქ. ხო? ეს უკვე არის ეს პრობლემა, რომ რა თქმა უნდა, უნდა დაიდოს ფეხი აუცილებლად საყდენად. აჰა. დადენი. ანუ ის იძულებულია წინ წამოიწიოს. და ამ შემთხვევაში კიდევ ერთი, რომელიც აი სკოლის ასაკის ბავშვებში არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც იწყება სკოლის განვითარება გარდამავალ ასაკში განსაკუთრებით, ეს არის წერის მანერა. ეს მანერა თავისთავად კიდე უნდა თუ არ უნდა, როცა წერენ ან ხატავენ ან ბავშვები ან კომპიუტერთან მუშაობენ, წინა ერთი მხარე აუცილებლად მოდის წინ. როგორც კი ეს მოდის დიდხანს ხდება ესეთი რამ. აქედან გამომდინარე ხდება სწორედ ასიმეტრიული დატვირთვა კონტროლ სისტემაზე და ხერხემალი იწვევს დეფორმაციას, ხერხემალში დეფორმაციები იწვევს. ანდრია ძალიან გამართული ზის, მოდი ვკითხოთ, აბა სულ ეს ზის თუ ახლა ეს საჩვენებლად არის? ახლა მივაქცია ყურადღება. ახლა ზის სკამის კიდეზე, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ფეხი დადის. იმიტომ რომ ფეხით მიწდეს. თუმცა ფეხი როდესაც სკამი არის მაღალი მე. თუმცა ფეხი როდესაც წვდება იატაკს, მაშინ აუცილებელი არის რომ თლიანად შეავსოს, საზურგეს აიღოს და იყოს მადის და ჩამჯდა არის კამში. საზურგე მიკვდებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა. და ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია მაგიდის სიმაღლე, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში სადამდე უნდა წვდებოდეს ბავშვს, როდესაც ის მაგიდის? თითქმის დაახლოებით ესე ამიღებული, რომ 40-20 სანტიმეტრი უნდა იყოს თვალიდან. იმედეს მაგდეს სადაც ახახა წეა წეა. მაგიდის ზედაპირამდე. კიდე ახ მაგდეს ზედაპირამდე. ეს მნიშვნელოვანია ასევე თვალის და დაღლის თვალსაზრისით. ბევრად უფრო იოლად იტანენ ამ დროს ბავშვები და საერთოდ ნებისმიერ ეს დატვირთვა, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით იწევს დისკომფორტს, აისახება შემდეგ ზურგის და კონტროლის სისტემაზე. აი მე რა ჭირს. უკვე ხმამაღლა რომ ამბობთ. მოდი მოდი ანდრიას ვკითხოთ, აბა სულ ესე გამართულა ზის. მე მგონი ანდრიას არასწორად ის ფეხები ხარშობს მას, ასევე ზურგთან ვერ არის მიწეული. კარგად ხარ. ანდრიას მაღლა აქვს ცოტა ფეხები, მაგრამ ამდენს უფრო ფუნქციონალური სკამი აქვს, რომელიც შეიძლება დაწეოს. ეს შენც მოგაქვს ხოლმე ხელი, ესე წინ ეყუდები ხოლმე კიდეს ხარით. ხარით კი არა ნეკნემით. ეს შემოტრეულია. ხო, სხვადასხვა ეს მე მგონი უფრო კომფორტულია, ხო, მეც მახსენდება ჩემი თავი, როდესაც წერდი ყოველთვის აი რაღაცა, აი ეს მე მგონი ყოველთვის ხერხემლობა ის გამარეობა. ეს იწევს, რა თქმა უნდა. ამასთან საჭიროა, რომ განვითარება მეორე მხარესაც მიესეს განვითარება. ეს ხშირად არის აი განსაკუთრებით კიდე სპორტის ესეთ სახეობებში, აი როგორც არის ჩოგბურთი, ბადმინტონი, სამხრივად როცა ხდება დატვირთვები. იქაც ხდება ესეთი რამ. კიდევ ერთი შეკითხვა, რომელიც ალბათ ყველა მშობელს გაუჩნდება, მითუმეტეს, როდესაც დაწყებით კლასებზე ვსაუბრობთ, რამდენხან შეიძლება რომ ბავშვი იჯდეს საწერმაგიდასთან და იმეცადინოს? ხო არ უნდა მოხდეს რაღაცა ერთგვარი შესვენებები იმისთვის, რომ მას მისთვის არ იყოს მდგომარეობა შეიძლება დაგვარჩეს? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. საერთოდ ფიზიკური აქტივობა და დიდხანს ჯდომა მაგიდასთან, ეს არ უნდა იყოს აუცილებლად განტვირთვის. თუმცა ძალიან მცირე ხანი, მაგრამ განტვირთვის ეს ადრე. რო ადგეს ბავშვი გაიარა. მე მაგას ვერჩევარო. 10-15 წუთით გავლას ვერჩევდით. რომ ბავშვი მე ვერჩერდება, იმიტომ რომ და როდესაც პედაგოგები მე წუხდებიან, რომ ბავშვი თქვათ ვერჩერდება, რაღაც მეტ მოძრაობას იჩენს, ზედმეტად, რომელიც მათთვის ასიამოვნო არ არის. ეს უნდა იცოდე, რომ ეს ფიზიოლოგიური მოთხოვნაა ბავშვის. ზოგი ბავშვი ადრე იღლება, ზოგი და ამიტომ ეს უნდა გაითვალისწინოს, ეს ინდივიდუალურია ძალიან. 55 წუთი ყველა
Zucchanta შედარებით წლის მაგრამ მაინც ძალიან გადალახ ხო და უკან კაჩავს ეს პიროკლეს ძალიან პატარა ვიყავი და ისეთი ძიმე ჩანთა მქონდა რომ ეს იყო ჩემთვის რაღაცა ერთგვარი პრობლემა მე მახსოვს ჩემი შვილის მაგალითზე იმიტომ რომ რამდენი რამდენჯერ გამომირთმევია ხოლმე ჩანთან მიმიწოდები ეს ნუ მე მითუმეტეს კიდე უფრო რთული და თა როგორც ჩანს ჩანთა არ არის თვითონ ძალიან ძიმე იმიტომ რომ ნაჭრის არის ესე იგი მთელი დატვირთვა მოდის ალბათ ციგნებზე ანდრიას მინდა ვკითხო და შემდეგ კუკუმარიკუნასთანაც გადავინაც რომ გიჭირს მძიმეა ხოლმე შენთვის ჩანთა როდესაც ძილის მიდიხარ გაწუხებს მერე ზურგი გტკივა ხოლმე არა არა მიჩვეულია შეიძლება არ არის ანდრიასთვის მძიმე ანდრიას მძიმე არ არის და ჩემთვის მძიმე აღმოჩნდა შენ რასა დახმარება ხარ გჭირდება აი ასე კარგი მარიკუნასაც ვკითხოთ შენ რომ მიკროფონი ასევე ჩვენ ეს გასაგებია რომ ეს ქარხემაზე ესეთი დათვრთვა მიდის, მაგრამ ხშირად არის ხოლმე სანამ არ არის გარკვეული ტიპის სიმპტომები, მანამდე როგორც წესი არ შეობლები დასბავშვები, ახლა ექიმს ექიმში მითხოთ, ექიმთან შევთვის არ მიდიან. როგორ უნდა მოიცნოთ ეს პრობლემები ხერხემლის, როცა აქვს ბავშვს? რა სიმპტომები შეიძლება მოიქცეს მან? Ну, პირველი რაც არის, ეს არის თვითონ ვიზუალური გასინჩვა. ვიზუალურად როგორ უნდა შევხედოთ? ეს თავისუფლად შეუძლიათ ეს შობლებაც მიაქციონ სახში ყურადღება. როდესაც შეამჩნევი რომ ეს პატარა კონტოვანი ასიმეტრია იწყება, განსაკუთრებით ესეთი პრობლემები 10-დან 17 წლამდე, როცა სწრაფი ზრდის პერიოდი გარდამავალ ასაკში შემიდის, რა თქმა უნდა ეს ინდივიდუალურია, თუმცა ეს ყველაფერი შეიძლება მცირე ასაკშიც იყოს. Про ზრდის პერიოდი, მაგრამ უმეტესწილად აი ესეთი ასაკი 10-დან 17-მდე. ანუ ამ სასტუმრო მოიქცე ყურადღება, ანუ ხრები დგას თუ არა ერთ დონეზე. დიახ, ხრები თქოს არის კიდე აი ეს წელის არეში სამკუთხედი, რომელიც ესე ხელჩამოშვებულს რო შეხედავ და ეს სამკუთხედი თუ ასიმეტრიულია წელთან აი ეს გამოხატული. ხო, და თეძოს დგომები და ასე შემდეგ. ხშირად ამჩნევენ ხოლმე სპორტსმენ ესა პრობლემები. ასე ხოლმე მე მგონი როგორც ვიცი ალბათ სპოზასთანდან და დაკავშირებული. რა თქმა უნდა, არის კიდე წამოსვლა და ეს მომენტი იწევს სწორედ არის ამიტომ რომ სიმწობრივი ესენიც არის დარღოები. ანუ გვედულასაც უნდა გახედოთ. ნუ სკოლეოზე საერთოდ ასეთი ფორმის მიხედვით რამოდენიმე სახით იყოფა, იცით? ეს ფორმის მიხედვით შეიძლება სკოლეოზე ხერხემლის გამრუბება. სიაბრაზე აი ლათინური სირო არის, აი ან არის ეს აბრა ესის მაგვარი ორმაგი გამრუბება, ან არის ზეთის მაგვარი, ეს სამი ზონა, აი ესეთი მომენტები არის ხარისხების მიხედვით დაყოფა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ხარისხების გრადუსებია და ეს საკმაოდ სერიოზული დაყოფა და ეს სკოლეოზი, ხა მეოთხე ხარის სკოლეოზი, ან ბოლო სტადიის სკოლეოზი, უკვე სერიოზულ მიდგომას საჭიროებს, იმიტომ რომ სასწოცხლო მნიშვნელობის ისინი ხდება უკვე პროცესები. ხო, ფილტვებთან დაკავშირებული და გულთან დაკავშირებული. ან შინაგანი ორგანოებზეც შეიძლება მოხდეს გავლენა. ერთი შეკითხვა მაქვს ტვინზეც ალბათ. რამ სიმძიმე ეს უფრო ნაკლებად უფრო სხვა. 3 კილოა ერთად. მარიკონა გიჭირს ჩანთის დარება?
ზიმია ხოლმე შენთვის და მე რო თქვა ხოლმე ალბათ ან დედიკოს ან მამიკოს რომ მან წამოგიყოს ხო? კი, სულ მათ დააქვს. აი, იმიტომ რომ შენთვის მძიმეა. იცით რა არის საინტერესო ხა? ხშირ შემთხვევაში სახლის პირობებში ბავშვებს უწევთ მეცადინება თუნდაც აი ესეთ სადილის მაგიდასთან. მე ხო, ეს არ არის სასურველი. არ არის სასურველი, მაგრამ პირიქით დაბალზე. კი, ამ პირიქით დაბალზე. ან მაღალზე, ან დაბალზე მე მინახიას თვითონ დაბალზე. ამ შემთხვევაში მე მახსოვს ჩემს ბავშვობაში მეც ჰქონდა მსგავსი გამოცდილება და სადილის მაგიდასთან მეცადინეობდი, ბალიშს ვიდებდი სკამზე. იმისთვის რომ ფეხები ჰაერში. ფეხები ჰაერში მქონდა, მაგრამ თითქოს უფრო კომფორტულად იყავი, იმიტომ რომ მაგიდა იყო ძალიან მაგიდასთან ახლო, რა თქმა უნდა. ეს უფრო შედარებით იოლი გამოსავალია რა ესეთი მომენტი როცა არის. ჯობია ეს მომენტი ის კონდეს სიმაღლე მაგდა სწორად ხატო ვიდრე ზევით აი მაღლა იყოს მაგიდა და უფრო დაკეთდა. დიახ, სწორად ამიტომ აღნიშნეთ რომ სკამისა და მაგიდის შეფარდება სამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა. იდეალური არის როცა მაგიდა და სკამი შეესაბამება მის სიმაღლეს და ამიტომ არის ახლა თანამედროვე იმაში ბავშთა იმაში არის მოძრავ ესეთი სპეციალური მაგიდები და სკამები რომელიც ბავშვის დასთან ერთად შეიძლება დაწიოთ ხარშტ ეფექტორიც იქნება ამასთან ერთად. რა თქმა უნდა. Ну там что-то сказали, მაგიდების ხილი. რა თქმა უნდა, ეფექტორი იქნება უფრო იოლია ამას ეს ამ არცო. მატერიალურად განგარგავ მარტივად. ზომის მიხედვით გაადიდებ. როგორც კასტილებია ესეთი, ასე ადის. ო, ასევე ძალიან საინტერესოა ის მომენტი, რომ არის ხალხში გავრცელებული ათასობით ლეგენდა იმასთან დაკავშირებით, როდის ფთორდება ხერხემლის ჩამოყალიბება. რა სახში ფთორდება დაახლოებით ხერხემლის და ზოლანის სისტემის ჩამოყალიბება? ეს ლეგენდო არ არის. ზოგი წახს 25 წელს. ძალიან ინდივიდუალურია, მაგრამ ითვლება გოგონებში ზრდის პროცესი თავდება 19 წლის ასაკში, ითვლება ესე. და მამაკაცებში 23 წლის ასაკში საბოლოოდ ესეთი ის არის. მაგრამ რა თქმა უნდა ეს დოგმა არ არის. ეს განდას დაკავშირებულია ფიზიოლოგიურ მდგომარეობთან, მომწეშების ასაკის ფიზიოლოგიურ მდგომარეობთან, რომელიც გოგოებს ბევრად უფრო ადვილდებათ და აქედან მომწეშების ასაკი და აქედან გამომდინარე მათ ადრეწყვიტავენ, მათ ფიზიოლოგიური პროცესებიდან გამომდინარე ადრეწყვიტავენ ზრდას, მამაკაცები უფრო დიდხანს აგრძელებენ ამ ზრდის პროცესს. აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ზრდა სრაფის და ერთ-ერთი რის ფაქტორია სკოლის გამოწვევის, მაგრამ თავიდანვე ეს არ არის. მე 80% მინდა გითხრათ, 80% ხერხემლის გამრუდებისა და სკოლიოზებისა არის დაუდგენელი ფაქტორი. ანუ ეს არის ანუ ვერ ხდება. იდიოპათიური სკოლიოზი ეძახიან. მე ასეთი რამდენად სწორია, მაგრამ გამიგია ასეთი მოსაზრება, რომ სკოლიოზი უფრო მეტად გოგონებში გვხვდება. აბა კონტროლის სისტემა, ეს ცითა ესეთი სტატისტიკა შეიძლება იყოს ოდნავ სხვაობა. მე რაცაც ვიცი, მე ესეთი სარწმუნოება ამის ესეთი არ არის. მაგრამ უმეტესწილად მაინც დაკავშირებულია კონტროლის სისტემის განვითარებასთან. და აქედან ჩამოყალიბებული მომენტებით, რომ როგორც წესი ხო მე თავიდან ეს სტატისტიკები როცა ყალიბდებოდა გოგონების და ქალების მოძრაობის რეჟიმი ბევრად ნაკლები იყო ვიდრე მამაკაცის. აქედან ჩამოყალიბებული, აქედან ხდება სწორედ ის თავიდან იწყება კონტოვანი ასიმეტრიები და შემდეგ მიყვება რაიღაც აღარ ჩვევის გამო ან რაღაც გამო და შემდეგ მიყვება ხერხემალი მას. რაც თქმა უნდა ნაკლები აქტიურობა ახსენეთ და დაიდოშეთ სკოლიოზის დროს ეს უკვე ჩამოყალიბებული და გამოკვეთილია სპორტული აქტივობების შეზღუდვა და ცურვა სამ შემთხვევაში რეკომენდაციას უწევენ ხოლმე. მაგრამ მეგონი ყველა შემთხვევაში უნიკალურია ცურვა. ცურვა და აი ეს უწონობაში და ეს მდგომარეობაში ცურვასაც თავისი წესები აქვს, არა ეხლა აქ ხა მეოთხე ხარისხის სკოლიოზი წეგან აღნიშნა რომ სპეციფიკურ მიდგომას საჭიროებს, იქ საერთოდ ფიზიკური დატვირთვაც კი ზომიერად უნდა, იმიტომ რომ არის ფილტვების და გულის პათოლოგია და აქედან გამომდინარე და ეს ცოტა სხვა თემა არის, როცა გულის კუზი ვითარდება. ხა რაც შეეხება პირველ და მეორე ხარისხის სკოლიოზებს, ამ შემთხვევაში ნუ ანუ ნებისმიერი სპორტის სახეობა რომელიც დაწოლას არ ახდენს ხერხემალს ესეთ ბატონო სპორტის სახეობები ცეკვა სიტყვაზე და ნორმალური ფიზიკური აქტივობა თავისთავად მოიცავს რომ იყოს ფიზიკური განვითარება აი წეგანო ახსენეს გარკვეული სპორტის სახეობები აი ჩოგბურთი ბადმინტონი შილდოსნობა თქვა და ესეთი ტიპის სახე რომელიც ცალხრივ დაატვირთვას აკეთებს ამ შემთხვევაში ფიზიკურ მწვრთნელმა რომელიც მასთან საქმე რომ დომინანტურია მოძრაობის განვითარებაც უნდა შეძლოს ანუ ვარჯიშებით უნდა როგორც
ფეხბურთელებში ძალიან ხშირად არის ეს მაგალითად რომელიც მემარჯვენე ფეხბურთელები რომელიც არის მას ასწავლიან მარცხენათის თამაშს რომ უფრო ის უფრო მეტ არსენალს იძენს ამ შემთხვევაში და მეტად ფეხბურთელს ალბათ ასევე ზოგადი ვარჯიში საჭირო არის არ მარტო რაღაც გარკვეულ კონტექსტში იმიტომ რომ ფეხბურთელები მე როგორც ვიცი აი ფორმაზედაც ეტყობათ ხოლმე ნუ მართლაც აი ახლა უკვე ცნობილ სპორტსმენებს რომლებიც არიან ფეხბურთელები და ძალიან დიდ დატვირთულობთ აღარ არიან ისეთები რომ მარტო ფეხები აქვთ კუნთოვანი მასა გამთარებული ზემოთაც გამთარებული და მთლიანად დატვირთა ხდება ხოლმე ასე ჩვენ ვახსენეთ ერთ საინტერესო რაღაც ან ვახსენეთ კონკრეტული ასაკი როდესაც მიმდინარეობს სწრაფი ზრდა 10-დან 17 წლამდე ანუ ეს არის პერიოდი როცა შეიძლება ჩამოყალიბდეს სკოლიოზი თუ მანამდე შეიძლება ქონდეს ბავშვი უკვე მანამდე შეიძლება ქონდეს რა თქმა უნდა არის ну галко самцхорот ар ის რაც აი 20%-ში ხდება 80%-ის გაურკვეველი სკოლის სკოლიოზი ანუ ამას იდეოტმატურ ანუ ეძახიან სკოლიოზო დაავადებას ეძახიან კიდე მეორენაირად დასავლეთში იმიტომ რომ ეს საი წარმოშობის მექანიზმი და ძალიან სწრაფად ხდება ამის შევა მშობლები ხშირად ამბობენ რომ აი თავს ვადერებ და მაინც გამექცა და უცბად მესამე ხარისხის სკოლიოზი. ანუ ძალიან მოკლე ვადაში. ხო, ძალიან მოკლე ვადაში, სტრაფის დისპრეპერეჩი. აი შეხება უფრო ადრეულ ასაკს, რომელიც აი თქვენ ახსენეთ. იმ შემთხვევაში და იმას პროცესის იმაში, რა თქმა უნდა, იმდროსაც შეიძლება ესეთი რამ განვითარდეს. ხშირად არის მაგალითად ხერხემლის განვითარების რაღაც მანკი რომ დამატები, ან დამატების წინ ეკნი, რომელიც არის განვითარების და ამ დროს ხდება რა თქმა უნდა ეს ასიმეტრიული მომენტები და კიდე გამინარე деба ეს გადახდება ну აღარ ვლაპარაკობ რომ ტრავმამ შეიძლება გამოიწვიოს რაღაც სხვა მიზეზებმა გამოიწვიოს მინდა გითხრათ რომ ხშირად ეს გამრუდების ახეთ სკოლებს ვერ დავარქვა მაგრამ გამრუდება ასაკოვან ადამიანში ხდება აი ასაკოვან ადამიანში ის თავისი მასენი აქვს მაგრამ ხდება კიდევ აი ხშირად არის ესეთი გადახრა ხერხემლის თქვა ტკივილების ზოს ხერხემლის ტკივილების ზოს წელი თუ ახლა თქვა უნდა თეაქარი როცა ხდება ის ორგანიზმი იცავს თავს და ამიტომ ეს ხერხემალი ესეთ პოზიციას იღებს ზმიტრიალდება გადაიხრება ესეთ პოზიციას იღებს რომელშიც მტკივნეულად გწდობს თავს ადამიანი და ახერხებს სიარულს ანუ ესეთი კითხვა შეიძლება გაქვს ის მაყურებელს ვიზუალური ეფექტის გარდა რომ ვიღაცა მართხოს რო სკოლიოზი აქვს ბავშვი აი რა პრობლემები შეიძლება შექმნას ამან გამასთან ერთად არა ჩვენ ყველა ვიცით რომ მაღალი ხარისხის სკოლიოზი ეს მოქმედებს თუნდაც შინაგანი ორგანოების პოზიციას და ამ შეიძლება პრობლემები შექმნას გარკვეულწილად შეუძლია თუ არა სკოლიოზს გამოიწვიოს ზურგის ტვინის დაზიანება ან ზურგისტვინიდან გამომავალი ნერვების დაზიანება სკოლებში ასე მეოთხე ხარისხის შემთხვევაში ხო ზურგისტვინთან არ არის ეს კავშირში არ მაგამდე არ მოდის მაგრამ პრინციპში ესეთი რამ რო ზურგისტვინის დაზიანებები ანუ რეალურად ჩვენ ჩარევას უწებთ იმის გამო რომ მოხდეს გასწორება ხერხემლის და არ მოხდეს მეოთხე ხარისხამდე მისვლა როცა უკვე პრობლემებს გამოიწვია სანამ ყალიბდება ეს ყველაფერი ის ისე ზურგისტვინის ყოველთვის ისე დაერად მიდის ახლა არის მეცაც გეტყვით როცა ცენტრალური წარმოშობის არის აი ხანდახან არის ბავშვთა ცერებრალური დაბლის შემთხვევაში ხშირად თან ხდება შეიძლება თან ხდება მას თქვა აი ხან ზურგისტვინი მაგრამ ეს მაინც ცენტრალურია სპასტიკური სპასტიკური ეს კონტექსტის მიდაჭი სკოლიოზი ხშირად სკოლიოზი ხშირად აქვს ამ ბავშვებს განსაკუთრებით და ძალიან სწრაფად ვითარდება ხანდახან მეოთხე ხარისხის სკოლის კურსი და ესეთი რაღაცები და ხიდან მათ მათი ვარჯიში კიდე უფრო მაგრამ გამოსავალი არსებობს აქედან ვახსენე ვარჯიში და ალბათ შორწასულ შემთხვევაში ოპერაციული ჩარევაც კი ბატონო, ეს სწორედ ეს ოპერაციული ჩარევები სწორედ მეოთხე ხარისხის შემთხვევაში, როცა სასიცოცხლო მნიშვნელობები დგება, მაშინ არის ხოლმე მოწოდებული რამე თუ ჩეულებრივად მისი სარწმუნოება ის რომ თქვა და ეფექტურობა არ არის ისე მაღალი, როგორც ფიზიკური აქტივობის და მეცაც გეტყვით, ოპერაციის შემდგომაც აუცილებლად ფიზიკური ვარჯიშებია სწორედ ასამაში რომ თოვანი კორსეტი შეიქმნას, ბატონო. რა საკამდე შეიძლება გავასწოროთ ეს სკოლიოზი. Ანუ არა აქვს. არ აქვს შეზღუდვა. ერთი კითხვა მოგჩვენი საუბრის ბოლოს ძალიან მაინტერესებს. ხშირ შემთხვევაში, როდესაც ბავშვი მოხრილია მშობელი საკუთარი ინიციატივით, გადაწყვეტს ხოლმე რომ მას გაუკეთოს კორსეტი ან ერთგვარი ზურგდამჭერი, რამდენად გამართლებულია ეს მეთოდი? მაგთან მოხრილის შემთხვევაში ეს უფრო ლორდოზი და კიფოზია. ეს სკოლიოზგან განსხვავებული თემაა. ეს არის შეზნექილობის გარდა, გამოზნექილობის გარდა ან შეზნექილობის. და ამ
შემთხვევაში სკოლიოზი რა თქმა უნდა არის მოწოდებული, ჩეულებრივი მასში ხმარობენ. მე ჩემას გეტყვით, მე მაქსიმალურად ვფიქრობ, რომ სკოლიოზი რაც შეიძლება ცოტა ხნით, ან მაგრამ არის მომენტები, რომ სკოლაში რო წახვალ, სადაც არ ახარ დარწმუნ, წავ გაუშვეთ ბავშვს, სადაც არ ახარ დარწმუნებული, რომ ის სწორ მაგიდაზე, სწორ სკამზეზე და იქ თქვათ ის დისკომფორტი რო არის იქ რა სამ შემთხვევაში. მოდის თუ მაგათად, მაგრამ ვცდილობ, რომ შეიძლება დროზე დროულად შევქვათ კუნთოვანი კორსეტი ვარჯიშის სახით, რაც ყველაზე ფიზიოლოგიურია. ამას დრო ჭირდება და მეცაც გეტყვით. დრო კი ჭირდება, მაგრამ რო შეიქმნება კუნთოვანი კორსეტი, აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ზრდად ორგანიზმში შევქრეთ კუნთოვან კორსეტს. ბავშვი იწყებს ზრდას, ანუ დაირღვა ეს კორსეტი, ანუ ეს უნდა იყოს მუდმივი პროცესი, სანამ არ დამთავრდება ზრდის პროცესი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის მუდმივი პროცესი, იმიტომ რომ როგორც კი ზრდა იწყება, შემდეგ კუნთი დუნდება, ანუ ის მიღებული ეფექტი. თანს არ ყარდება ეს მის პროცესში და ასაკოვანებში ყოველდღიურია. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო და კონკრეტული სასარგებლო რჩევებისთვის მშობლებო, მიყურებდით, იმიტომ რომ საინტერესო თემა იყო და რაც თავარია ბევრი ისეთი რომ გავიგეთ ჩვენ და დარწმუნებული ვარ ჩვენმა ტელემაყურებლებმა, რომ ეს აქამდე არ ვიცოდი და დავფიქრდები და ბევრად უფრო ფრთხილად ვიქნებით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ჩვენს არჩეულებრ სტუმრებს. ძალიან დიდი მადლობა და ნუ რეკომენდაციები ბუნებრივია, გასაგებია. ჩვენ ცოტა ხნით უნდა შევისვენოთ და ძალიან ტექნიკური ძალიან ტექნიკური და ძალიან საინტერესო თემები დაუბრუნდებით, რომელსაც უკვე პრაქტიკულად თელი მსოფლიო ლაპარაკობს. დაგველოდეთ.